პირველი რეფორმა, რაც გჭირდება, ეს არის საკუთარი თავისგან დისტანცირება. Და შემდეგ გადააზრება საინვესტიციო გარემოსი. Ჩვენი კანონმდებლობის, საგადასახადო კანონმდებლობის, გადასახადების შემცირება. Და მომავალში მისაღები ინვესტიციებზე მორგება ჩვენი ინფრასტრუქტურის, რაც არაერთმა ქვეყანამ გააკეთა. Am hrib, recordsmenia, America, România, sunt precedentot, didi resursi da harja, infrastructuris, kana hlebaze, ase, didi britaneti, tu am kvek nevis infrastructura. Dați, gați le bitu ketes mgomare obașia, vidre, ceni infrastructura, harja veni, am uzar mazar da și eleva etos sunt precedento resurs. Kana hlebaze, ramdenat un pro. Მნიშვნელოვანია ჩვენი ინფრასტრუქტურის განახლება. Და როგორც გითხარით, მორგება პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვაზე, იმიტომ რომ აი ეს ინფრასტრუქტურული გამოწვევები, რაც გვაქვს, ისი ანალიზიც არ გაკეთებულა, ხელს უშლის ამ ინვესტიციების მოზიდვას. Ეს ერთი. მეორე, როგორც გითხარით, ეს არის გადასახადების შემცირება. Rats postpandemiur periodchi ara ertma kveqanam gaaketa da rats sauketeso gamosavalia ekonomikuri zrdis sasakhalisebdat.